დღეს ტოპკიდსი ართვალ საწვია, სადაც სილამაზის კონკურსი გაიმართა. ძირითადად მონაწილეობას გოგოები იღებდნენ, თუმცა ასპარეზობით არც ბიჭები ჩამორჩებოდნენ. კონკურსი საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობდა. In the darkest hour, it's hard to see. I've been falling harder, so help us need now. Tu tken interes khshirat ipqrob silamazis konkursebi da svadasva kostyumebshi kamoqopili akhalgazrdebi mashin shemogviertdit radgan kompaniya newstaris glamuruli chveneba daiqo monatsileebi ukve sul moutmelnat elodnen mraval nominatsiuri konkursis daqebas rogorc khedavt konkurentsia qovelzliurat izrdeba shesabamisat mghelvarebats nelnela matulobs chveni quratgeba ki monatsile biçebis aktivoroban miipro romlebats პატარ-პატარა პერფორმანსებით განებივრებს მაყურებელი. მე 12 წელია უფროსად და შესაბამისად რაც უფრო წლები გადის, ხალხრავლობა გვეტყობა. ბევრი მონაწილეა, წელს არის რეკორდული რაოდენობა კონკურსანტების. ეს არ არის სტანდარტული სილამაზის კონკურსი, არის უფრო თეატრალიზებული და შესაბამისად ტიპი უნდა იყოს კარგი ბავშვი. დიდი ხანია რაც ვემზადები ამ კონკურსში, ძალიან მინდოდა მიიღო მონაწილეობა და იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. ჩემთვის თავი მონაწილეობაა და და მეგობრების შეძენა. დიდი ხანი ვარჩევდი კაბას, ფეხსაცმელს და ვემზადებოდი რამოდენიმე დღე. ჩემი თავი მინდა გამოვცხადო. ჩემი მიზანი თავარია რომ მიიღო მონაწილეობა და რომ გავიმარჯვე და იმედი მაქვს ყველაფერი კარგად იქნება. კომპანია Newstaris სილამაზის კონკურსი უკვე 12 წელია ანებივრებს მაყურებელს. ყველაზე საინტერესო კი ისა, რომ კონკურსი მხოლოდ და მხოლოდ ჩვენებებით არ შემოიფარგლება. აქ წააწყდებით სხვადასხვა სპექტაკლიზირებულ სცენებსაც, მაგალითად, ქართული ტრადიციებით გაჯერებულ თეატრალურ დადგმებს. ამ ყველაფერთან ერთად მრავალი საინტერესო ნომინაცია, როგორიცაა მის საოცნებო გოგონა თამარ ქალი, ხოლო ბიჭებისათვის რა არის იმაზე სასიამოვნო, ვიდრე უფლისწულის ან თუნდაც რაინდის ნომინაცია ის მორგება. ჩემი მიზანი არის რომ ამ კონკურსში გავიმარჯო. მინდა გავიმარჯო. რომ გამოვიდე პოპულარულ. ამ კონკურსში მოვედი, რათა მაქვს გამარჯვების იმედი. ჩემი საყვარელი მოდელია ირინა შეიკი. ბავშვებმა თავიანთი შთაბეჭდილებები გაგვიზიარეს კონკურსის მსვლელობის დროს. როგორც გავიგეთ, თითოეული მათგანის მიზანი იყო ამ საოცნებო ნომინაციების მორგება. თუმცა ზოგიერთ ისიც ახალისებდა, რომ გამოცდილებას და მეგობრებს შეიძენდა. ძანია რომ გავხდე პოპულარული, გავხდე ცნობილი მოდელი და მე ასე ვფიქრობ რომ ეს კონკურსი, სილამაზის კონკურსი დამეხმარება იმაში რომ ცნობილი გავხდე. მე მოვედი ამ კონკურსში რომ გამარჯვების იმედი მაქვს. გამარჯვების იმედი მაქვს. ჩემი საყვარელი მოდელია Candy Pose.